გადაწეული ქნას ტექნიკური მოსაზრებების გამო ოფიციალურ ვებგვერდზე და გაზეთ 24 საათში სადაც ეს იქნება ბუნებრივია აგრეთვე ამ ცენტრის ძირითადი ფუნქცია არის საარჩევნო სუბიექტებისთვის ტრენინგების ჩატარება, ანუ პოლიტიკური პარტიების, საარჩევნო კომისიის წარმომადგენლების და დამკვირვებელი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის. ასევე ხდება პირველი პრეცედენტი, რომ საბიუჯეტო სახსრებით მოხდება არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსება გრანტების სახით იმ პროექტებისთვის, რომლებიც მიმართულია საარჩევნო სისტემის გაუმჯობესებისათვის. ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ეს გახლავთ ტრეინინგების ჩატარება, ეს გახლავთ კვალიფიკაციის ამაღლება ყველა იმ სუბიექტისათვის, ვინც არჩევნებში იღებს მონაწილეობას. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც დამკვირვებლებად მოგვევლინებიან შემდგომ არჩევნებში, ასევე რა თქმა უნდა მომრჩეველთა კორპუსი, როგორიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ეთნიკური უმცირესობები, შეზღუდული ასევე წინასწარ პატიმრობაში მყოფი პირები და სხვა და სხვა დაინტერესებული პირები.